ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტში ინოვაციებისა და სტარტაპ აქსელერაციის საზაფხულო სკოლა საზეიმო დაიხურა. ამ სკოლის მთავარი ფუნქცია შემეცნებითია და კურსს გამოვლილებს ინოვაციური აზროვნებისა და სტარტაპ უნარების განვითარებაში ეხმარება. საზაფხულო სკოლა საქართველოს ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტოს და ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტის ორგანიზებით 2021 წლიდან ეწყობა. ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტი საქართველოს ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტოსთან თანამშრომლობის ფარგლებში მეხუთე წელია, რაც საზაფხულო სკოლას მასპინძლობს. წელს პროექტში 50-ზე მეტი სტუდენტი ჩაერთო, რომლებმაც ანტერპრენერების ავტორობით სტარტაპის შენების კურსი გაიარეს. გადავწყვეტეთ, რომ შეგვექმნა აპლიკაცია, სადაც მომხმარებელს შეიძლება, რომ რენკინგებზე და შეფასებებზე დაყრდნობით აარჩიოს სასურველი სპეციალისტი, გაჯავშნოს კონსულტაცია და უბრალოდ მივიდეს. ახალგაზრდებს შესაძლებლობა ჰქონდათ გაეუმჯობესებინათ ინოვაციური აზროვნების უნარები და სტარტაპის საწყისი ეტაპის წარმართვისთვის საჭირო გამოცდილება მიიღოთ. ერთ-ერთი წამყვანი და ფუნდამენტური როლი ამ ღონისძიებაში მიუძღვის ქუთაისის საუნივერსიტეტო ქალაქს. ჩვენს მიერ იყო ორგანიზებული როგორც სივრცითი ტექნოლოგიური, ისევე რა თქმა უნდა, ყველა სხვა რესურსი. მსგავსი ღონისძიებები ავითარებენ სამეწარმეო ინოვაციურ ტექნოლოგიურ სულისკვეთებას. სტუდენტები რამდენიმე კვირის განმავლობაში მუშაობდნენ როგორც თეორიული, ისე პრაქტიკული მიმართულებით. დაამუშავეს საკუთარი იდეები, შეკრეს გუნდები და ინოვაციური პროექტები ჟიურის წინაშე წარადგინეს. ძალიან მაღალი შედეგები გვაქვს ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტთან სწორედ ამ საზაფხულო აქსელერაციის ფარგლებში, როდესაც სწორედ ამ სტუდენტობის პერიოდში მათ დაიწყეს ახალი ინოვაციურ გლობალურ ტექნოლოგიურ პროცესებზე მუშაობა და შემდგომ უკვე კონკრეტულ სტარტაპ კომპანიებად ჩამოყალიბდნენ, მოიზიდეთ მათ შორის საერთაშორისო ინვესტიციები და ეს ყველაფერი სწორედ აქედან იწყება. ინოვაციებისა და სტარტაპ აქსელერაციის ორთვიანი საზაფხულო სკოლის წარმატებით დახურვა სტუდენტებს უნივერსიტეტის რექტორის მოვალეობის შემსრულებელმა მიულოცა. პაატატურავამ პროექტის კონცეფციაზე გაამახვილა ყურადღება. პროექტი მნიშვნელოვანია, რამდენადაც არაერთმა კურსდამთავრებულმა განახორციელა მნიშვნელოვანი სტარტაპ ბიზნესი და მიიღო დაფინანსება. ეს პროექტი ეხმიანება ჩვენი უნივერსიტეტის კონცეფციას, რომ სტუდენტებს მიცეთ ისეთი ცოდნა და გამოცდილება, რაც მნიშვნელოვანია საქმების ბაზისათვის. ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტსა და საქართველოს ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტოს შორის 2021 წელს გაფორმდა თანამშრომლობის მემორანდუმი, რომლითაც უკვე 200-მდე სტუდენტმა ისარგებლა.